გამარჯობა საქართველო, ღორების 64-დან. აქ იმდენ წინვალე ცხოვრებაა, რომ ღორებს მოუწეს 64 და 64-ში აცხოვრებენ. ეს არის ქვეყანა ანტიკუა და ბარბუდა, რომელსაც არა აქვს წყალი, არა აქვს მდინარეები, არა აქვს მთები, არა აქვს ტყეები და ჩვენზე 6-ჯერ უფრო მაღალი შემოსავალი აქვს ერთ სულ მოსახლეზე გათვლით. წარმოგიდგენთ, წყალი არა აქვს, რომ მორწყან და რაღაც სოფლის მეურნეობა მოიყვანონ, მაგრამ მაინც აქვს სოფლის მეურნეობა თავისთვის და აი ესეთ პირობებში მყოფი, უკაცრიელ კონძულზე მყოფი, კონძულებზე მყოფი ქვეყანა, რომელსაც აშენებენ რაღაცას ტურისტებისთვის და 1995 წლიდან ათობით ქარიშხალი ტორნადო დაატყდა, თავს ისე დაუნგრია. კიდევ აშენებენ, კიდე დაუნგრია, კიდევ აშენებენ, კიდე დაუნგრია. ანუ ესეთ პირობებში მყოფი ქვეყანა ჩვენ გვასწრებს 6-ჯერ ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლით. სადაც დაკვირვებაა ესეთი, რომ ახლო მდგომი ქვეყნები, ხო, როგორც არის ეს ბარბუდა, ეს ვერჯინის კუნძულები თუ სხვა, ბაჰამები თუ სხვა, ერთმანეთისგან აკოპირებენ უბრალოდ რა. ანუ რეალურად რაც ხდება ახლო მეზობელი რასაც აკეთებს, ვაუ, რა მაგარია და მოდი ჩვენც გავაკეთოთ რა და გამოაცხადოთ თავი საგასხო 64. აი ესე მარტივად არის რეალურად ყველაფერი მოწყობილი. როცა ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველო როდის დადგება ფეხზე და ასე შემდეგ, ხალხო, ბარბუდელზე მაქვს საუბარი. ბარბუდა ანტიგუაზე მაქვს საუბარი. როგორ შეიძლება 6-ჯერ მაღალი შემოსავალი ჰქონდეს ამ ხალხს? სირცხვილია და არც ერთი თავის გასამართლებელი სიტყვა აღარ გავიგო კომენტარებში, ხალხო. სირცხვილია, როდესაც ანტიგუელი და ბარბუდელი გვასწრებს შემოსავლებით.